აფხაზეთიდან დროებით დევნილი 60 წელს გადაცილებული მოქალაქეები სტომატოლოგიურ კლინიკა ეუდენტში უფასოდ მიიღებენ სხვადასხვა სტომატოლოგიურ მომსახურებას. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ჯანდაცვის სამინისტროსა და ევროპის უნივერსიტეტის სტომატოლოგიური საუნივერსიტეტო კლინიკა ეუდენტს შორის მემორანდუმი გაფორმდა. როგორც აფხაზეთის ჯანდაცვის მინისტრმა აღნიშნა, თანამშრომლობა ხელს შეუწყობს სრულფასოვანი სერვისის მიწოდებას და ჯანდაცვის ხელმისაწვდომობის ზრდას. მადლობას ვუხდი უნივერსიტეტის ხელმძღვანელობას გამოხატული თანადგომისთვის. პრიორიტეტულად მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რათა ჩვენმა დროებით დევნილმა მოსახლეობამ მიიღოს სრულფასოვანი სერვისი. სამინისტრო გეგმავს ითანამშრომლოს სხვა ორგანიზაციებთან, რაც მოგვცემს შესაძლებლობას ჩვენმა დევნილებმა მიიღოს სამედიცინო სერვისები უფასოდ. უახლოეს პერიოდში დაგეგმილია თანამშრომლობები სხვა მიმართულებითაც. ჩვენი საუნივერსიტეტო კლინიკა დღეიდან მოემსახურება დროებით გადაადგილებულ პირებს, რომლებიც არიან 60 წელს გადაცილებული და მათ ჩაუტარდება ჩვენს კლინიკაში თერაპიული მკურნალობა, ქირურგიული მკურნალობა. უფრო დაკონკრეტებით რო გითხრათ, ეს არის კბილის დაბჟენა, კბილთა ენდოდონტიური მკურნალობა, პაროდონტის დაავადებების მკურნალობა, საჭიროების შემთხვევაში თუ გახდა კბილების ექსტრაქცია. ისე რომ დღეიდან ველოდებით დროებით გადაადგილებულ პირებს ევროპის უნივერსიტეტის საუნივერსიტეტო კლინიკაში.